Yeşilya, onun için ben de olsa dayı ben. Yeşilya? Meşilya. Şey, Yeşilya. Meşilya, tam bir. Sadık, sadık mı yok? Biraz daha bir dakika kadar. Kime bırak? Mekom kola peri. Mekom ara peri de mi malas? Lali. Sigara dedi. Sen bedniyeri ikne bodi. İstit da. Kide bi. Me. Araferi şinardı. Araferi şinardı. Siz araferi. Sen baton potestan tuğa seyi kuire. Kote. Diyo. Kote dino. Kamu ziyede. Kim oga? Komiko kamu ziyede. Komu ala peri kli. Sakmiz dam tabi buluyo. Araşi mitriye. Meti yoktevi. Araşi mitriye. Meti davar nebe. Tavi. Şenis akme prokuraturam da abruna kela pali diyebilir. Oradan mamiton gadatsız kote dara seni. Çen te tule. Kote dara seni ne ekleba tu? Vasil samzolun. Dara seni az nuhe kumre. Kolom de çapve bata o kela pers gayi. Mehum kela peri. Mehum ara peri da almaz. İman rayitsiz romar malar. Memon kalimet, Ivano, da nazele ki rama unda tvara. Arme gona datos ku gai me tev dinar. Gacunti, gacunti, ja unde li gacunti. Rato me la para ke di ase rato. Buena fratina. Bara no pote, mesinia o ikirata, Dato e. Ni che ce facciamo mi tane? Applausi. Şikvar bu.
მაქსი ყარუმა ერთ-ერთი ბავში ჩაცაყა. ყველაფერი ქვეულებრივი გახადა. ქვეულებრივი კი არა თუ წყია. და მაგ სხვანაირმა სიყვარულმა მოგცა, დათოს მოკისრუფება. გაწევდა ის მის მოკისრუფებას. იმას. როდის გაიცანა და? არ. გაიხსენა. ყველაფერი ექვს თვეში გაწევდა. ექვს თვეში? დიახ, დიახ. გაცნობაც, შეყვარებაც, ფეხმძიმობაც, მოკვლაც, ყველაფერი ექვს თვეში? არა, არა. ექვსი თვე არ ყოლაი. ხუთ ნახევარ თვეში დაიწყო და დამთავრდა კიდეც. ცოტა. ცოტა. მე კიდე გულო. მანამდე იცხობრიანებს ქვეყანაზე. მე გონია რომ მისესი რატომ მოყარი და რისთვის? ა? რა მიგიყვანა მაგდი? ყველაფერი უჩებობდა. ერთ პასუხი არ არის. მე ვერაფერს გეტყვი. არ ვიცი, მინდა გითხრათ, მაგრამ არ ვიცი ეს ყველაფერი როგორ აღიქნათ. მე თოქმაც კი არ გამიდი, არ ვიცი, არაფერი არ. გასაგებადი ლაპარაკი, გასაგებადი ლაპარაკი. შენ მკვლელი ხარ და ბოდიშობანას ვერ დაგიჭერ, დროც არ მაქვს ამდე. მე ვერაფერს ვერ აღიქნათ. მე ყველაფერი გითხარით, მე არაფერს მალავ, აბსოლუტურად არაფერს. ყველაფერი ნათე. ჯერ ჩვენზე კარგად წვე ბაიციან რა ხდება ჩვენ სიხვით. სხვა რა უნდა იყოს ჩემზე? ან რა უნდა გაიგოს? ყველაფერი ნაგრია, გიხარით, გეუბნები და არაფერს მალავ, მე მოვკალი და. გავიგეთ, ბატონო, გავიგეთ, ვიცით რომ ვკლებ. მაგრამ რატომ მოკალი კაც? რისთვის? რა მიგიყვანა მაგ? მერე და მაგ რა მიშდებოდა? არა, დათოს მართლა უყვარდი თუ ყველაფერი თამაში? უყვარდი. მე არ მჯერა. ეჭი მეპარება მის კაი კაცობა. არა. მაგას მაინც მივიწვით. დათო კარგი. ოდარიან კარგი. და ამიტომ მოკადი? ისმე პატონობოდე. ბაინ დურაშელი შემოვიდეს. ახლა აი აქ დავძადეთ ხალბატონო. მას თქვენ ოთახს საქირავეთ არა ხალბატონო? ვაქირავე ხო? ხავს ბინები არ ყოფნის გალაში, თქვენ კი ოთახს საქირავეთ. შემია და ვაქირავე, ხუსი ხომ არა? მარტო ხემოთხანი. ხმარი მე არ ამწევს და შლიდი. ვინ მარჩილო, ვინ გულია? არა, ხალბატონო, ლალის კარგად ისნო? კი ბატონო. მაინც როგორ ის ხალბატონო? როგორ და ძალიან კარგად. ანგელოზივით გოგოა. მაგ ანგელოზივით გოგო რომ კაცი მოკლა თქვენ სახლში. მე რას ეცით? მე ხომ არ მიქვას მოგადიო. კარგი. რამდენ ხანს ცხოვრობდნენ თქვენთან ხალბატონო? ჩემთან ორივე თუ? დიახ, ორივე. ორთვენახევარ. საკმაო დროა. ხალბატონო ანეტა, აი თქვენ ქმარს რა ერქვა? ჩემი ქმარი აღმოსულია. მე გეკითხებით რა ერქვა? გოგი გიორგი. გოგი გიორგი. აი როგორ გაყევით ცოლად ხალბატონს? ცოლად მე? ოჰო, თქვენ. შუამავე სიყვარული. მას სიყვარული და ხალბატონო. დიახ, სიყვარული. ესე იგი, თქვენ იცი, რაც მაინტერესებს. რა არის სიყვარული? აი, ხალბატონო. გუნდია ფადა, არის. და. ნამდვილად ჩემ მამზემ ნამდვილად. ერთ დღეს მომატკეცა. ხელში ამიტაცა და მე უბრალოდ. სწორი უნდა შედი. ხან მომხავსო? რა ცოლი, რისი ცოლი? შენ მამსობლებმა შენით არ ასე და ასე ჩამაბარებდა. წყვილი გიყავი მეთქი. აი, მშობლები ჩამოდიოდნენ ხალბატონო.
თუს მიგდავდნენ შბიც ცაცმოცაც მილიარ მოაწოდესო თავსასტრიალებ ნებულებსა მას თქვენ ამბობთ რომ დათოს ლალი ნამდვილად უყვარდა კიდევ რეკლამე ზამე და თვითონ მიხვდებით უყვარდა თუ არა ნამდვილად მშობლები რატომ არ ჩამოდიოდა? აბა რა ვიცი, მე რომი აღარაფერი მიკითხავ და არც მაგას უთია ზანდი. ზანდი? დარი, შენ თუ იცი რატომ არ ჩამოვიდა დათოს მშობლები? ბატონმა ბიძინა ვერ მოიცა. რატომ? მაშინ კარგთანამდებობაზე მუშაობდა. ეს პერიოდში სამსახურში რაღაც არეულობა ქონდა. რით დამთავრდა ყველაფერი? დათოს მშობლები როდის ჩამოვიდა? მამა ჩამოვიდა. აჰა, მერე რა უკავა? ჩამოვიდა და დათოს ჩამოვიდა. ცეცხლი კი ნახა. ასეთი რაღაცა ალბათ. არა, მე არა, მე იმას როგორ დავენახებო. სიშკართან რომ მართალა გაქებდა და იმის სახეს შევხედე, ეზოდან გავიპარე იქაურობის მოცილა. რატო? ნო, მაგარი კაცია. დალი, შენ თუ ნახე დათოს მამა? ნახე. რაო? რაზე ისაუბრე? ძალი, თავაზი ენა გნელაპარაკა. თავზე ხელი გადამიშვა და კარგი გუგუთავი. მაგრამ... რა, მაგრამ რა? ეს ამბავი რომ სხვანაირად შეკრიალდეს, მაშინ რა შვები გუმითხრა? თავს მოგიკლავ. როგორი კაცი? ეს რა ლაპარაკია? დათოს იქნებ სულაც საცულეკავ. ასე როგორ ინდეო? რაო, რა გითხრა გაიმეორე? დათოს ნუენდო. ეგ ისეთი ბიჭი არა, შენ რომ გგონი. ისაა ჯობ. დროულად მიგიქავსა. მეტი არაფერი უკუთვნის. არაფერი. ალესიანა, დამენში დაბადა. საწავიდა. დათოს საწავიდა. გასაგებია. დათომ, დათომრა დაგიბარა. ისეთავი დაუკან არც მოუხედავს. სულ არაფერი გითხრა დათომ. არა, მამამისი რომ ჩამოვიდა, სულ შეიცვალა. ძალიან მიშინდა მას. ეს ხელაც არ დაგინეს. ისე წავიდა უკან არც მოუხედა. ანიტა დეიდა. დათოს დედა. ალბატონო ანეტა. რას წერდა დათოს დედა? რას წერდა? ია. ფილმმა მიმტკუნა, სასწავლებლად გამოუშვი, წესიერ ხალხში გაერიე, აქედან მიხედე ცხოვრებას მეთქი, მაგრამ კარგად მოგეხსენება, რაც შენ სახლში მოხდა. ამიტომ უარს ვამბობ შვილის სწავლაზე. თუ ბიჭი თბილისში დატოვე, ის გაოხრებული არ დაეხსნება და ბიჭი გამიუბედურდება. ოთახი ვისაც გინდოდეს, იმას მიაქირავე, ჩვენ აღარ გჭირდება. გიგზავნი გასული თვის ფულს, ამთვისა 12 დღისა გერგება, მეტი 15 დღისას გიხდი. თინა ჩიგოგიძე. ამ წერილი წერილის მიღების შემდეგ შენ საწაფედი ლალი. ბათუმში დედასთან ჩავედი და ყველაფერი მაგრამ ვიქანს, მაინც ვერ გახერხებ. ისევ უკან ჩამოვედი თბილისში. დათო
რათო, დათო? არაფერი, დამანებით, არ შემიძლია მეტი, დამანებით, თავი. რა დათო? დაგირეკა, წერილი მომწერა. ბათუმში ჩამოვიდა თუ რა? არ შემიძლია, უმცო. ვერ ძლებდი დათოს მისო და ისე გულიო ჩამოვიდა. კი, მაგრამ დათო მომ ქუთაისში. მართალიც დამნები ქუთაისში იყო, მაგრამ გავიგე რომ თბილისში ჩამოვიდა. ალბატონალე, როდის ჩამოვიდა დათო? იმ წერილს მოსვლის მესამე დღეს, ვიღაც ქალი მომადგა. ლალის ეწოდა. აქ ცხოვრობს თუ არა? აღარ ცხოვრობს, ბინა დაცალა და წავიდა მეფე. გაცედა და დათოს მოვიდა. ეს ქალი ბინი? არ ვიცი, არ თუ ქავს. მერე აღარ გამოჩენილა? არა, მაგრამ ახლა ხდები, ციხეს გამოსავლები უნდა ვიყიდო. მას დათო მეორე დღეს ჩამოვიდა. სწორედ ნაგეთო მგონია, რომ ხილას გამოგზავნილი იყო. კარგი. კარგად მახსოვს, ჩამოვფრინდიო ასე. ჩამოვფრინდიო. ლალი, მერე დათოს გაუხარ და შეინა. ბრავო, კარგი. ინსტიტუტში ვერ მიუსწრო. რაც ხუთიოდე წუთით გავარჩიე. მაგრამ მე უმცებ არ შემეძლო და გავიკითხე. სახლში მივედი, მაგრამ არ დამხანი პრებეი გამიჭრა, ჯერ არ მოსულა. სახლში არ არის. ქალბატონო ანეტა, გახსოვთ ყველაფერი ეს? მაგას ამბობთ, მაგას. დათო სახლში არ მოსულა? როგორ არა? ლალი მოვიდა რომ გაიგო, ერთი პირობა გამოსვლით დაავია. მაგრამ ფინა იქნე იყო და მიბრძანა. გათხსირებს უთხარი, დათო შინ არ არისო. მე თავზე მოვიკეთე. დათო მოატყუეთ. ლალი მოატყუეთ, ხო? რა მექნა, ფინა თავზე მაგდა. დავრძანი, ხო? დავრძანი. ერთ რამეს უთხარი. ძანე. ლალი რომ წავიდა, შინ შევდგომა. ოს არ გავუჯერე. ისეთი ღრიანი ისმოდა დათოს ოთახიდან. ტახტზე იცვადა, იროდა. ცხარედ მოსთვა გაამხელად. გული დამეცუცა, გული. გზოლი ახლახაც ცოცვა დაკრიალდებოდა. იგი კიდევ თინა იძახდა, ვაიმე მიშველე გული გულიო, ავადმყოფი დედის მოკვლა უნდა ჩემ შულსო. ნანი, განაგზე. მეორე დღეს ბაადურ ეგიმი. ისტენ ბატონო, ბატონო. ანეტა. გამოდი. ბადუ ერგემიძე შემომიყვანე. აკლავე. გამომიდა. მაგიანდება ვით გეგმა. გადუნდა ამას გასამართლება. გადუნდა ამას დაწყვა. აკლავე ამოხადოთ თულიან. ასე წყვა. აი ამ დაჭერ. არ შემიძლია ყოფილი ბატონო. ასე კაცის მოკლა იქნება? კატა, ხომარი ადამიანი და როგორ დაბრო დაფაგება კარგად. დარჯანი თქვი. დარჯანი. აი ჩი ამ საკვისი. ბევრია რა. ადრე თუ იცნობდი დათო ჩიგოვის. არა. ლალის როგორ ისმოს, ლალის. ამა, კარია. ჩვენ თარო მოიდა სამუშაოდ, მასიკა გავიცანი. აკრის ყველა მიძილდე ეს არის და ეს. რამდენი ხანია მაგ მშენებლობაზე რომ მუშაობ, ლალი? ო, ასე მეოთხე წელი. მას თქვენ ამბობთ რომ ჩიგოგიძეებთან არავით არის კავშირი არ გადაჭა. არავით ხანი. ლალი სად გამოიძა? ობიექტები ყავიდა ის და გამოვიდა. და მოხსენით არა? არა, არ მომესმი. ნანი, შენ არ დაიცავით? არა. რატო? ვგრძნობდი რომ ტყუოდა და არ შეეძლო. ყველაფერი კარგად გაიხსენე ლალი. ყველაფერი კარგად გაიხსენე. ვეცდი. ყველაფერი.
ეშე ყველაფერი კარგა გაიჭა. Yeah.
ემო იმას რა ხალი იყო ამაგები ასე იობა და რატო დასკმე შენი სიყვარული ანუ შენ გონი იურიდიული საყობარა ე დაუსრებელ შენიცი მე რაც მაინტერესებს რა შეგიძლია კონკრეტულად მითხრა დათო შენ ამბობ რომ ამ ხალადები იყავით უთაისიდან თბილისში ერთად გადმოყვეთ სამუშაოზე დია მან თუ იცოდა თემუ შენ რომ ლალი გიყვარდა იცოდა იცოდა მაგრამ ლალი რომ არ უყვარდი ესეც იცოდა ამის გარდა ერთმანეთი გაიხნეს უ გამოიცვა აღარა უნდა აღარაფერი ახსოვდა ამ ქვეყანას თემურ გულახდილა თუ საუბრობდით ხოლმე კი რაზე მაინც რაზე საუბრობდით რა ვიცი ყველაფერს აი მაინც უფრო მეტად რაზე საუბრობდით ეს მაინტერესებს არა თემურ შენ ეს ვიცი გოგოებზე თუ ნაყარაკობდით ხოლმე კი ძალიან ხშირად ვინიდნენ ის გოგოები რას წარმოადგენდნენ ძალიან ზერელე ურთიერთობა ჰქონდა ასე ჩვენმა ბიჭებმა იციან ერთი ორი კვირი შეფარება ალბათ დალიც ასე იყო არა არა როგორ თითო ორ კვირიან სიყვარულს იყო ნაჩვენი თავი ახლა რამ შეცვალა არ ვიცი ვერ გეტყვით მაგრამ ის კი ვიცი რომ დათოს ლალი ნამდვილად უყვარდა ასე დაბეჭდებით რატომ ლაპარაკობ წამს ბატონო პოტე ასე რო იყო ე ბევრს არ ნიშნავ ცოტა დია ბევრს არ აქვს მაგრამ თუ ასეა რატომ აქცია ზურგი მას შემდეგ რაც ამდენი ხანის საქმე ხარ მომესწრდა შინი მოიკლა არა აბარ ვითამხნა ყველაფერი ეს რა უწოდო ამ საქმეს დაქრეში ჩააგდო საწალი ხარ დათარომ ქუთაისში წაიყვანა მამამისმა უკა აღარ ახუნებს ინსტიტუტი ერთ წელიწად დაგაკარგინებდა იმ გოგოს ახლოს არ გაგაკარეს რატო იტანჯებოდა მშობლებს ვერაფერს ეუბნებოდა არ გონდა ამდენი ძალა ლალის დაკარგვაც არ შეეძლო ერთმანეთს დაუპირისპირდნენ მშობლები და ლალი ვეღარ ავიტანე ეს ამბავი და ქუთაისში წავიდნენ ქუთაისში რა გინდოდა რატო დედასთან მივედი ალბათ უმთინასთან ვიცოდი თუ იმას დავიმოლიებდი ყველაფერი მოგვარდებოდა არაფერი გამოვიდა უფრო გაცხადა ხალბატონი და ერთი რამ მოვიდა დადო ზურჩიე შობლებ შეეხვეთ ინსტიტუტში ერთერი და ზუდა მაკარგინებდა იმ გოგოს ახლოს არ გავეყარები დაშა ჩემმა ეშმაკობა გამოუშვეს მაგრამ დედამისიც თან გამოყვა დათოს ყოველი ნაბიჯი იცოდა როცა დაკნუნდა ყველაფერი გიგზეაო დავიდა მე ვხედავდი როგორ იტანჯებოდა დათო ხშირად უთქვა ჩემთვის ჩემი და მაგისი ცხოვრება ერთად არ გამოვა სულ სამოხდია მერე გავიგე რომ რა გაიგე გავიგე რომ ლალი შილზელოდა ერთ საღამოს მე და დათო ერთად ვთქვამდი დამხვერი და დათოს ერთი პრივატია მშობლები ვის არყოლია მაგრამ ასე არავინ მოქცეულამდე მას გარიგებდა გაქვავებული ვიჩიდა მაგრამ როცა ვხარი რამდენიმე დღეში შვილი გეყოლება მეთქი აქორია თუ მიხსნის ეგ ამბავე მიხსნის იქნებ ამან მოარჯულო ჩემი მშობლებიო გორჭია თუ ვაჟკაცი ხარ ახლა ვეწადი ლალისთან ცოტო ამეთ მაგრამ ფალბატონ მანეტამ თავი მოიკლა სადმიდი ხარ შვილო ონიცი დედაშენის და მამაშენის ამბავი გადაირევიანო ხალბატონო ანეტა რას შერჩოდით ამ ხალხს რა გინდოდათ რას დამყოდით ახალ ეს ხუდებით რატომ არ გინდოდა მათი ერთად ყოფნა ვითხარით ხალბატონო ვითხარით ვიცოდი ვიცოდი რომ ისინი არასდროს დასწორდნენ თავს მოიკლავდნენ და ამ გოგოს სახლში არ შეუშვებდნენ ამიტომ მინდა და ყველაფერი უცებ დამთავრებულიყო ყველაფერს უცებ მოგებოდა ბოლო იქნებ ამით გადაერიცხებით ერთმანეთს კარგით თემურ მერე განარჩევ
მე მაინც ჩემი კაპიტანი და დათო ლალისთან წავიყვანე. უკან რო ბრუნდებოდი, მეგონა ჩემზე ბედნიერი კაცი ამ ქვეყანაზე არ არსებობს. ორი ადამიანი გავა ბედნიერი, მაგრამ მე ისაღამო საბოლოო დავკარგელა. და თქვენ ბედნიერი იყავით არა? ცოტა ხნი. რატომ ცოტა ხნი? მალე ქალბატონ იქინა ჩამოვიდა. დაქამდე და ჩხუბობდა, იმუქრებოდა. ამ ქალ ჩემს ოჯახში ქებს და შემოვად მევინებო. ეს რას გავს? ორივე ციხეში ჩაყვით ხელმოუწერევნი უზნეო ცხოვრებას რომ ეწევითო. ლალი წივილ-ტივილით გააგდო სახლიდან. რატომ მანამდე არ მოაწერეს ხელი თემო? დათოს პასპორტი ქალბატონმა თინამ გადამალა. ბადუ, თავში ფალიო. აკეთებდა. რამდენიმე კითხვა მათ ყველგან. დიდი ხანია სახლებს აშენებ. მე ოთხე წელი არ აიქრა. მანამდე სად მუშაობ? მანამდე სოს იმალდა ეხა ხოიდი მეჩარება კარგად დამდებოდეს. აი სად მუშაობ გიტბადუ? ახეთ დიდი ხანი ყაგიცა. არის თქვა რომ შემოგვიდა ჩემ ბიოგრაფია საფო გაგაცხადა ეს ყოველთვის მეკარება და ბადუ ამდენი წელი ყავით კახეთში და ვიდრე კახეთში ჩახვიდო მანამდე სად მოხო თაიში უფრო ზუსტად სამშენებლო სამმართველო მარტვენი მიიყო ა მარტვენი დიახ მარტვენი ო მარტ ტიპიგენდენა ჩიგო ო პარტი ვეთ რაღაცას მალავა რა ესე იგი რაღაც ჩუდი ჩაიგინე შეგნებულა ჩაიგინე ჩუდი ჰა ამან კაცი მოკლა და მე ჩუდი ჩაიგინე და სამართალია არ არის ის გასროლა იმდენი არაფერი ყიაში ერთის მაგრამ ჩვენ რა გავაკეთეთ ამ საქმისათვის? მიამბეთ რა იცი, რა გავაკეთეთ? მე თქვენ რა გინდა ჩემო? ჩვენ დავალებული იყავით დათოს მანისაგან. იქნებ სწორედ მისი წყალობით გადმოხვედით ქუთაისიდან თბილისში და დაიწყეთ მუშაობა. მერე როცა ბატონ ბიჩინას დასჭირდი, მოგაკეთეთ. იყო თუ არა? გავიშოთ ასე და სუსტეთ ნათყვამი? ასე. უკანასკნელად როდის მომიდა თქვენთან ბიძინა ჩიგობიდე? არმა. გაიხსენე. დიდი ხანია თვალით არ მინა. ხალბატონო, როდის ჩამოვიდა უკანასკნელად ბიძინა ჩიგობიდე? აბა რომ არ მახსოვს? გაიხსენეთ ხალბატონო. გაიხსენეთ, რომელი თვე იყო? გუნიციო და შეიძლება დავაკეთო. 18 მარტს. 18 მარტს. დიახ. ბადუ, რატომ იყო თქვენთან ბიძინა ჩიგობიძე 18 მარტს? რა უნდათ, რა მოხოვათ? მე ხანი ამდავი ვერ განიგია. ათეა ამან მოყვადა მე გარდავი იყო კაცი დაკეთე თქვენ რასაც გეკითხები იმას უკან ა ნაჩქარები ხომ არის ეს თქვენი კითხე თქვენ თუ იცი როგორ მოიშკოს ყოველგვარი დანაშაული ხა და დალიან უბრალოდ ყველა ათი ყველა ხუ აჩა ციხეში რომ ჩასვა დანაშაული იმღა ჩაი სვამოვა ბატონ, სვამოვა, სვა გაიჟრდება. რა? არ ყოფილა ჩვენ საფერი, ეს არის და ხაბარია იყო ის, რა მოხდა დანაშაული. კაცის ყლა ერთი ჩანს. მაგრამ სასხლების გამოწებაში მას მრავალი ეხმარება. ვიცით რომ დათო ლალიმო. ეს ხადია მაგრამ აი ჩვენ თითეულმა რა გავაკეთეთ? რა როლი შევასრულეთ ამ საქმისათვის? ვინ რა წვლილი შევიტანეთ, მითხარით? ერთი სიტყვით,
რატომ მოვიდა თქვენთან ბიძინა ჭიკო კიდე 18 მარტს? იმ დღეს ზუსტად 18 მარტს. ბატონო, მე ბიძინას დიდ პატივსაცემი. დავალებულ ვარ მისგან, მაგრამ უკანონო მაინც არაფერი დამიკეთებ. იმ დღეს რა მოხდოთ ბატონო? არაფერი, უბრალოდ მოვიდა, მოვიდა და თავისი დარდი გამიწვით. იგი მოვიდა და მოვთხოვათ, რომ ლალი სამსახურიდან გაგედო. მოვთხოვათ, რომ ლალი თბილისიდან გაგედებინა. ამაზე ამხარე დაინებს. აი რატომ მოვიდა თქვენთან ბიჭი და ჩბოგი ძე 18 მარტს? თუ არ არის, მიპასუხე. არავითარი აზრი არ აქვს იმას თუ რა მომხოვა მე ბიჭი და ჩბოგი. თავარია ის თუ რა ამდენად სამართლიანად თუ მოვიდეს მე. მე სამსახურიდან გავიწყობე ადამიანი, რომელიც სამსახურში არ გადიოდა და სისტემატურად ახალდებ. თქვენ რომ ბიჭინას არ ეთხოვა ამ საქმეს ხომ არ გააკეთებ? აჰ, რატომ არ დავაკეთებდი? შენებობა ჩემი პირადი დუქანი ხომ არა? სახელმწიფო საქმე. ძალიან ეფარებით სახელმწიფო ინტერესებს. სახელმწიფო სამსახურში დგა, ბრავა მე. აი, ბატონო, ახო სიყარი ჩიკო ბიძების ოჯახი. როგორ გითხრა? კარგად ვიცნობ. ოჯახ მისთვის ინტერესია. ალბა დამეთანხმებით, რომ ლალი კარგი გოგოა. საკმაო კარგად გაზრდილიც. ხომ ვერ მეტყვი, რატომ უნდა ეთქვა უარი ჩიკო ბიძების ოჯახს? მასო. ლალი კომარებაში აღმოჩნდა ყველა ის, ვინ დათო დაუკავშირდა. რატომ? დათოს მეტი ადრე იყო გადაწყვეტილი. უყვარდა ვინმე? იგი ვერ არის შეცელთა. უყვარდა ვინმე? უკვე შეჩერჩეული იყო ოჯახი, რომელიც ჩიკო ბიძე უნდა დამოწყებოდა. ეს ჩვენ ახლობება თუ კარგად ვიცოდეს. მისი იყო ასეთი ოჯახი? არის ასეთი კეთილშობილი ხალხი, რომელიც მე საჭიროდ არ მიმაჩნია მისი აქცენტი. კარგი. ლალი იცოდა თუ არა ქალბატონმა თინა, რომ შვილს ელოდი, მათ შვილი შვილს. ახლა ამას გამიშვებ. შენ ვალდებული ხარ, ლალი, მიპასუხო, თორემ რასაც აქ მიშველობ, ამას მე გავარჩე. აცნობე თუ არა ქალბატონ თინას, რომ შვილს ელოდი, მათ შვილი შვილს. იცო. საიდან? დათო. როდის? სწორედ იმ ხალხი სახლიდან რომ გამოვიდა. დათოს ჯერ არ უნდოდა თქმა. მაგრამ როცა მიხვდა რომ ქალბატონი თინა არაფერს დათმობდა, შეევედრა. მერე მეც ნაკლებში მუქეც. შემიბრალეთ მე. ჩემი შვილი თუ არა, თქვენი შვილი შვილი მაინც შეიბრალეთ მე, მაგრამ არა. ოჯახის ინტერესები და ავტორიტეტი ყველაფერზე მაღლა დგას. ზამომარდო. იქამი ბაჟანის ძებთან გავათელეს ქვეში. კარგი. კარგი. დაჯექი. ეს მე ბატონო. შემოიყვანეთ ოლღა მეგობრიში. ადრეშნობი ტიცი, რა? არის.
ერთ-ერთ ბათუმში სახლში მომაკრა ბატონო. ა, თქვენთან ჩამოვიდა. კი, ჩამოვიდა. ა, გაიშენეთ ხალბატონო, როგორ იყო? ველაფერი კარგად გაიშენეთ. ველაფერი ბავშვს. ახლა ასე უჩებ დამთავდა ყველაფერს.
მაინც რას მიგო? რა უნდა ყოფილიყო ამის მიზეზი? მასე აუხსენებული და ასე დავთავრდა ყველა. აი, ყველაფერი შეძა. ეს შენთვის გაუგებარი სიყვარულია და. დალი, შენს ინსერტს შვილს იმ ადამიანის გარდაცვალ. შეხაროდი თუ არა? მე ვერ შვილის მოლოდინი სიხარ. ჩემი გონება მხოლოდ დათუსკე. ესე იგი შვილის მოლოდინი სიხარულს არ ვრედა და არა. ჩემთვის მთავარი იყო მხოლოდ და მხოლოდ დათუ. ყველაფერი იქ იწყებოდა და იქ მთავრდებოდა. კარგი, აბორტის გაკეთება რამ გადაგაჭყვეტილა? მე არ გადამწყვეტილა. მას როგორ? როგორ ვიფიქრე? დედა ჩემმა გადამაშა. დედა ჩემმა? დია. დედა ჩემ. იმაგრამ ხალბატონო ოღა, თქვენ ხომ კატეგორიულ წინამდები იყავ. რამ გაიჭულათ რომ შვილისათვის 10 რამე გერჩი? ფულმა. არა. დია ფულმა. არა. შენც იცი? შენს კარგად იცი რომ დედა შენმა ფული წამგლიჯა და აბორტი გადაკეთებინა. დედა. დედა მე. დედა ჩემო. ხმამო იგი დედა. თუ მათ. დედა ხერ ფული. დედა მოიგე ხმა. შენ. თუ შენ გამდი. ამოიგე დედა ხმა. დედა. ბატონო ოღა, როგორ აქვს ნათელ ყველაფერი ეს? რა უწოდოთ ამ საქმეს? არ ვიცი, რაც გინდა ის უწოდეთ, მაგრამ მაგრამ რა? იცოდი, ჩემი შვილი საქმეს აშვიხო. ის თავბატონი თავს მოიკონდა ჩემს სახლში და შეყვა. და თქვენ ეს ვაჭრობის უფლებას გაძლევდა ბატონო? რა შეიძლებოდა იმიტომ ეგ ფული და რამეღო? არაფერი. ის კალბატონი უკვე გაიხარებდა. ფული შემოენახებოდა. იმასაც კითხოდა ეს ნახეთ ჩემს გადაღებარეო. თქვენ არ გესმით კალბატონო, რომ თქვენ საკუთარი შვილის სხეული გაყიდეთ? მასე ნუ, მაგას ნუ გადმეჩდილო, მასე ნუ იტყვით. აბა, აბა როგორ ვთქვა? რა ვიფიქრო? როგორ აქვს და ყველაფერი? მე ამ ხალხს ყველაფერად ვერაფრით მე წამახდები. ხომ ნახეთ როგორი გაქვს სხეული კარია. მას არაფერი სამსარო ქვეყანაზე გარდა ფულის არაფერი. და ეს თქვენ ვაჭრობის უფლებას გაძლევდათ, ხო? ლარი ხომ ჯერ თავშვი იყო. ხომ შეიძლებოდა სულთანიდან დაეწყო ყველაფერი. ხომ შეიძლებოდა იქნებ იქნებ კიდევ გამოწეოდა პრობლემა. და ამისათვის ფული უნდა აგეღო ხანუნო, ხო? ფული რაჭანდა ბანდაჭიდა ძიდოდა. ფული ყოველთვის მიჭირდა, მაგრამ ერთი ცენტრი, ერთი ლარი არ მომიკლია. აი, ადერ არის ყველა. ხედავდი, მაგათვის ყველაზე დიდი განძი ფული იყო და ერთ განძი წამატი. აი, ადერ არის ყველა ჩაიმარე. არა შვილო ლარი, მე შენ არ განძი. კარგი. სადგან მოგვიშვილო ასეთი სიყვარული სადე. კარგი, ბატონო. მე შეიძლება ვერ შედა მე. მამა, დედა. კარგი, ბატონო, დამშვიდი. მე შემაგამადე შეგდომულობ იქნებ. დამშვიდი, ბატონო. დალი. რა მოხდა აბორტის შემდეგ? მანამდე ვფიქრობდი რომ ყველაფერი ადვილად უვარდება. მაგრამ მას შემდეგ რაც არ მოდი გავიკეთე, მაშინ მივდი რაც დავკარგე. მაშინ რომ ადამიანებისაგან გამაგდეს. გამაგდეს. და დავკარგე. შვილიც დავკარგე. ახლა დავკარგე. არავინ და არაფერი გამაჩინია
გაიხსენე ყველაფერი. ყველაფერი გაიხსენე. არა, არ მინდა. არაფერს არ გაიხსენე. ვერაფერს ვერ გაიხსენე. არა, არ მინდა. იმაში რა საწვეთები ვიქნა რომ მართალია. ყოველ შემთხვევაში მაშინ ასე ვფიქრობდი რომ სწორად ვიქცეო. ახლა, ახლა რა ვქნა რა? ამ ქვეყანაზე არ დავით მაგათია. შვილის დავკარგე ახლა მერსიცხებით ყველანი, ზეთი და დახვარგინდა, მერსიცხებით ყველანი, მერსიცხებით! ეს მე ბატონო, შემომიყვანე ჩადუნელი და ბარანიძე, ახლა. Ramdeni mokçat? Arç arabi. Arç arabi? Raton? Da moeçat, magram. Nere ise tira mokta? Davi çava da şarkı. Çava. Zar zar. Lari, es sambabi mokta ozda put mayıs. Soret plelobis hamis. Sad midiyodi. დათოს მოკლა გადაწყვეტე? არა. ქვაში გადახმა უკუნკო გადაწყვეტე. მინდოდა დათოს პასუხიებო ყველაფრისათვის. ასე იგაეცა ჩემთან გაუტანგლობისათვის. ჩემი შვილის სიკვდილისათვის და მერე. მერე შემე. კი ფიქრია ოდესმე რომ დათომ გიღალატანა? არა. გასაგები. Чем он выпалит нази нозразе? Датос там, мин дахта лай. Расаке тепта из гогома. Ицва. Датос логиши ицва. Датос икра ицва. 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 მისლობიში როგორ მოხდით? აი, ამას მოხდეთ ერთად. ამაღა ერთთავეში გადა. ორი სარდი დაგჭერდება სულ. მერე ჩაიდეთ და საიდან ისნობ მაგ ბიჭებს? გოგო, გოგიში რომ ნახა თათო, არაფერი გიქრა? რა იმედია, რა იყო ხოლმე? დაფეთებული ევრი ვინა? სადა? მერე დამოხდა, მერე. მერე? აი მოვიდა ერთ გოგო. და მოხ. ეგრე უბრალო? ეგრე უბრალო, არა, მაგრამ. ნუ ხედა. მოგელა. ჩუბი, ძალიან მაგარი. ვინი ჩუბა? ლალინდა დათო? აი, ამანდა. ეს შენ სადებნე? მე ვიცი, მე მეკოდა, მეყვანეს და სახში დაგვიდა მეკი, მაგრამ აი ეს გოგო რომ შემოვარდა, ეს ფეხბურთი მოყვებოდი და კარეთ გაატი. მე ვიცი, გაუკაცრიელდა ჩაურო. გასაგებია. დაწნარი ქვეყანა. დაწნარი ქვეყანა. გასაგებია.
მოიგინე ახსვანანი დათო და ნასი. შემიჩი რომ ეს მისი საწოლი. იცი რომ ყვალთუზე ცოლხმარი გახდები. შენ კი დარჩი ლალი მიტოვები. შენა, შენი სიყვარული არავის სჭირდება ლალი. შენ მიგავლეს ლალი, გისროლეს. აი ლალი, ფოფი აქ არის. ფოფი ხელში გიჭირავს ლალი. აწვანან შენი მომკვებები. ესროლე ლალი. შენ ახლა დატოსთან მოწოდი და ქუჩაში გადაგიდნენ ეს არამზადები. ამარდუნგო და ნამუსი წაერთია შენთვის მაგ შენი სიყვარულის გამო. მერე მოხვედი და დაინახე ადამიანი, რომლისთვისაც ამდენი ეწამე. ადამიანი, რომლისთვისაც საკუთარ შვილსაც კი მოუსწრაფე სიცოცხლე. ადამიანი, რომლისთვისაც კიდევ ბევრს გააკეთებდი წევს ქალთან. რათო წევს ქალთან, რომელმა შენ შეკვალა და შენ შეგიწყია შვილი იცი უკანაფრისთვის. ეს როლე ლალი. აღარ დაკიცულა არამზადების საგან. იგი დამნაშავე ადამი შენ წინაშე. შენ მას უყვარდი მხოლოდ ამი ჭაგავთვა. ყველაფერი იცი სარწმევა ჩემთვა. შენ მიგარდობა. ლალი ფაფი ხალში გარ. ეს როლე ლალი. მე შენ უშენეს. აქმა და დაკავშირებული გიწოდეს მაგ შენ სიყვარ. ქანდადება ჩირთი მოხდეს. ქალაქში ისროლეს ფეხი ქანდინა. Thank you.
მოკლეა და მე მადლობას მოასწრებ ყველისა.
ბატონ რამას ამისთან და ბრწყინვალე ლებისათვის. მოდი ეს გირთით მარინა მოძღაროს ავადიყო და ორი თვე არ დაულევიო და აი იმიტომაა პრემიერა რო არ დაულევიო. უმთავრესი საერთოდ გურამ ბატიაშვილი არის ძალიან ბრწყინვალე წერალი, საინტერესო წერალი. და მან სახელმწიფო პრემია მიიღო სტუდენტური ჩანაწერები, ანუ დღიური, რომელმაც ტკივილი მომაგება. ეს დაიშალა და ყველამ თავისებურად განაცხადა და დადგა სხვადასხვა სცენაზე და განსაკუთრებულად მე ყოველთვის მომწონდა ეს სპექტაკლი, რომელიც მე მოვაცნე მაშინ ბატონ რამას და საკუთარი რომ ნახე მოზარდ მაყურებელთა თეატრი, რომელიც დადგა გიზო ჩელიძემ და სხვათა შორის დიდებულად გაიაზრა. მაგრამ დღეს სხვანაირად გააზრებული სპექტაკლი ნახე და რა არის უმთავრესი ნიუანსებში გადაწყვეტილება, როგორ გადაწყვეს რეჟისორი ამ სახეურად კომოდა თავისი როლი აქვს, მაგრამ როგორ გადაწყვეს რეჟისორი ამა თუ იმ სახეურ პრობლემას, ამ თუ და მიმდინარეობას სცენაზე. ახლა ძალიან რთულია, როცა დაანახო მაყურებელს, რომ აი ამ რამოდენიმე საათის განმავლობაში შეიძლება განოიზიო ერთი საქმე და დაადგინო ვინა მტკვანი და ვინა მართალი. ამისთვის შესანიშნავი ფორმა გამოგონებია ბატონ რამას. ეს არის ცნობიერების ნაკადი, ანუ როგორ შეიძლება მომწე ჩართვა თეატრში და როგორ უნდა შეიძლება დაანახო მაყურებელს რა მოხდა იქ, რა მოხდა და მიმდინარეობაში ჩავარდა რა არისო და ცნობიერება რა თქმა უნდა მიიღეს მიმდინარეობას სპექტაკლის პერიოდში. მე ამისთვის ძალიან დიდ მადლობას მოგიწევთ. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო ჩვენი მარინას თამაში, მანჩოს თამაში რა თქმა უნდა მანჩო საფრთხეზე დღეს სცენაზე ვერ იყო თავისი მსუბარებიდან გამომდინარე. მაგრამ თითოეული თქვენთაგან ის თამაში, რა ვიცი, ახლა ჩემი უსაყვალესი მეგობარია თითოეული მაგდანე მიუხედავად ასაკისა. მაგრამ მე ვისურვებდი ბატონი რეზო ნახო კომიკურ როლებში. მას არ უხდება გამომძებლის როლი. ის რა თქმა უნდა ის სახეობრივი ნიჭი არის და აძალებს თავის თავს რომ დაიპიროს მე რომ რა დგება ის კომიკურია. ამიტომ მაის უნდა ნახო ჩვენ ჩამიგებული ქონდა ერთი საოცრად თუ დახმარება იქნება კი რა ეს აუცილებლად დაიძლება ხობში ჩვენ გვინდო და გავეკეთები და თანამედროვე ინსერებით ვადი ბიგვა შეგვეძლო ჩვენ ეს გავეკეთები და ხობზე ამას ნაბად გავაკეთებ. აი ზუსტად ეს როლები მოხდება თითოეულ მათაგანს და ეს განსაკუთრებულად წარმოაჩენს ხო მე დიდ მადლობას მოიწვით თითოეულ თქვენთაგანს და ერთ შედიშტას მიცემ მარტო ჩვენს ამ სპექტას ჩემეულის არის უცხოსა ორ შედიშტას ერთი სტუდენტების ნაკადის სახიანი წარმოსახვა. აი დაუშვათ შემოდის ბაიმურაშვილი და როგორც მოწმე, ვინც გააკეთა სახელი. მისი სიყვარულის მომენტი შეიძლება და კუთხეში მისი ქრი შემოყვანოთ. აი ეს ერთი, ეს ჩემი აზრია ხოლმე, ეს შეიძლება და მეორე. აი ამ დიდებულ სპექტაკს დავამთავრებდი რახმანინოვის მგრევით. აი ამით დავანახებდი საზოგადოებას. თუ რა ჭირს მას და რატომ არის დავალებული და ყველაზე უფრო მაგარი განაცხადება რაც ბატონ რამას გაუკეთებია რევერანს როდესაც ციხეში კამერაში უფრო სწორედ ყოფ ქათან მივა ბადრაკი და ხელზე რო აკოცებს ეს არის გაგზელება შერეკილების საოცარი მომენტისა რევერანსისა ერთ თამონია თამონი ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მე უნდა მადლობა მე ვიდარა ჩვენ რაიონის ხალხობის გადაბა მადლობა გადაუხა და ვინ სცენაზე არ გამოჩნდა. ესენი არის ჩვენი მხატვარი ჯიტო. ასევე ძალიან დიდი აი ბანანაზე იყო საუბარი საერთოდ რაღაცა ეს იანვარში უნდა ყოფილიყო ბატონ რობერტკენიჩი, მაგრამ ბანანაც რეჩემი ოჯახური ტრაგედია მერე დაემატა და ყველაფერს მე და ყველას გადავატოთ ჯიტოს ბანანას ისოს რომელსაც დიდი ტრაგედია დაასვა ჩვენთან იყო მოკარნახი ყველას ძალიან დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე მოვალ მეტად.